Hat trawa schwin ex und zusammen und et mit. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ fake news. მე კი მისი წამყვანი გიორგი გაბუნიაო. მე კი სალომე კაპანაძე გახლავართ. გუშინ, ნიკამელია და ნაციონალური მოძრაობის სხვა ლიდერები სხვადასხვა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოქალაქეებს შეხვდნენ და საკუთარი საარჩევნო დაპირებები გააცნეს. პენსიონერებისთვის ახალი საპენსიო კონცეფციის გაცნობას განაგზობს ნაციონალური მოძრაობა. პარტიის ლიდერებმა პროექტის დეტალები დღეს თბილისის სხვადასხვა რაიონის მოსახლეობას წარუდგინეს. ოპოზიციის გათვლით პენსიის გაზრდა 400 ლარამდეა შესაძლებელი. ნაციონალური მოძრაობის ახალი ინიციატივაა, რომ 400 ლარი გახდეს პენსია. რატომ ზუსტად 400 ლარი? ეს შეკითხვა ექსპერტებსაც გაუჩნდათ, შემდეგ კი დაადგინეს, რომ რუსული პენსიის ლარში გადაყვანის შემდეგ სწორედ 400 ლარს მივიღებთ. აქედან გამომდინარე, გაჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ სააკაშვილის თანაგუნდელებმა საბოლოოდ დაკარგეს ამერიკიდან მხარდაჭერის მიღების იმედი, რის გამოც ახალ პარტნიორებად რუსები შეარჩიეს და ახლა მათთან ერთად იბრძოლებენ საქართველოში ხელისუფლების დასაბრუნებლად. ამ ვარაუდს ადასტურებს ის დადებითი გამოხმაურებას, რომლებიც მიხეილ სააკაშვილის შესახებ კეთდება რუსულ მედიაში. Саакашвили, я считаю, что просто наш тайный агент. Поэтому Саакашвили обязательно будет продолжать борьбу. Они видят в нём Сталина, но демократического, который действительно может там что-то такое сделать. Националების რუსეთთან კავშირს ამყარებს ის ფაქტიც, რომ ვლადიმერ ბედუკაძე გაწევრიანდა ნაცმოძრაობაში და ზუსტად მისი იდეა იყო 400 ლარიანი პენსია. შეგახსენებთ ბედუკაძის პარტიის სარეკლამო რგოლს, რომელიც 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ მიხილეთ. რუსული პენსია ყველა პენსიონერს 400 ლარი. ივიღებთ ორმაგი მოქალაქეობის კანონს. დავაკანონებთ რუსულ სამხედრო ბაზებს. ჩვენ დავიცავთ საქართველოს. აქედან დასტურდება, რომ 400 ლარიანი პენსია მხოლოდ ერთ-ერთი დაპირება და სამომავლოდ ნაციონალებს უფრო შორს მიმავალი გეგმები აქვთ. თუმცა ნაციონალებში უკვე გაჩნდა ბზარი 400 ლარიან პენსიასთან დაკავშირებით. ნიკამელია აცხადებს, რომ გამარჯვებიდან 1 წლის განმავლობაში პენსია იქნება 300 ლარი. პირველ წელს 300 ლარი და შემდეგ 400 ლარი. ხოლო უდუმაშვილი პირობანძდებს, რომ პენსია ნაციონალების გამარჯვებისთანავე 400 ლარი იქნება. და 400 ლარიანი პენსია, ეს არის რეალობა, რომელსაც ქართველი პენსიონერები მიიღებენ ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლისთანავე. შემდეგი ინფორმაცია. დეპრესიაში ჩავარდნილმა მიხეილ სააკაშვილმა თანაპარტიელებს და ზოგადად ოპოზიციას სამშობლოდან ჰოლანდიაში სამკურნალო ხის გაგზავნას თხოვა. სააკაშვილმა თანაპარტიელებს ხის ფოტოც გაუგზავნა და უთხრა: ზუსტად ასეთი ხე მიშოვეთო. სააკაშვილის ამ მოთხოვნას გაერთიანებული ოპოზიციის მხრიდან წინააღმდეგობა შეხვდა, თუმცა ნიკამელიამ შეძლო ახალი თანაგუნდელების დარწმუნება. დღის განმავლობაში ერთ ბაკეთად ევკალიპტის ხესთან მისვლა და 20 წამით მოხვევა, ამით ხალხი მკურნალობს სოფლიოში მიღებული დიახაც თერაპია და თან მეცნიერება. გაერთიანებულმა ოპოზიციამ მელიას მეთაურობით მართლაც მიაღწია აუქციონზე გამარჯვებას და ხე შეიძინა. მოლასი 20. ერთი გამარჯვება. გავიმარჯვეთ კიდე ერთხელ. ამ გამარჯვებამ მიხეილ სააკაშვილიც გაახარა. აღტაცებულმა მიშამ თანაგუნდელებსაც მიმართა და მადლობა გადაუხადა. მინდა დიდი მადლობა უთხრა. გითხრათ თითოეულ თქვენგანს. მართლაც თუ ერთად დავდგებით, ყველაფერს შევძლებთ. თუმცა მიშას და ოპოზიციის სიხარული ნაადრევი აღმოჩნდა. ხის შესაძენად საჭირო თანხა თვითონ პოლიტიკოსებს არ აღმოაჩნდათ. ეხა 10 დღე აქვს ოპოზიციას იმისათვის, რომ ფინანსთა სამინისტროს გადაურიცხოს 20,020 ლარი და ოპოზიცია აპირებს, რომ სპეციალური ანგარიში უახლოეს პერიოდში გამოაცხადოს და ისინი აცხადებენ, რომ თანხის მობილიზება სწორედ შეძლებენ იმით, რომ მოქალაქეებსაც შეეძლებათ აქ კონკრეტული თანხის გადარიცხვა. თავარი ინსტრუმენტია დიახაც ხალხის მხარდაჭერა. ხალხის ზალას ვერაფერი ვერ დაუპირისპირდება წინ. 20,020 ლარი, ეს არის ფასი, რომელიც დაფიქსირდა. ისინი უახლოეს დღეებში სპეციალურ ანგარიშის ნომერს გამოაცხადებენ, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს თანხის გადარიცხვა შეეძლება. ამაში აქტიურად ჩაერთვება ჩვენი აქტივი და ჩვენი მედიკოგა საზოგადოების ჩართულობაც იქნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მოსახლეობაში კი 20,020 ლარის შეგროვება რატომღაც არ მოხერხდა. მოსახლეობას თხოვენ დახმარებას ამ ხის გამოსყიდვაში და თქვენ რამდენს გადაიხდით ხის გამოსყიდვაში? კაპიქს. და თქვენ რა თანხას გადაიხდით ამ ხის გამოსასვლელში? მე გადაახდით არაფერს არ გადავიხდი. ხელში კი არა, ხალხზე იფიქრო, შემტყურვალი როა და ისეთი ახალგაზრდა გიჭი გოგოები ნაგავშირო იქეკებიან. რატო იმას არ უყურებენ? ნუ თუ არაფერი არ აინტერესებს ამ ქვეყანაში. რამდენს გადაიხდით ამ ხის გამოსასყიდვე? არაფერს არ გადავიხდი. რატო? რა შემჭირდება ხე? აკეთებს ის კაცი დენდროლოგიურ პარკს, საქართველოსთვის კეთდება ეს და მე რა არ შემჭირდება ის ხე?
ის რასაც აკეთებს, ის არის საუკუნის პროექტი. ახლა აიტაცეს უბრალოდ რუსთავი ორმა და სხვებმა და არის ერთი ამბავი. თქვენ რამდენი ლარით დაეხმარებით ოპოზიციას ამ ხის გაკეთებას? ბრძოლა დაეხმარებით. რატო? იმიტომ რომ თუ ყიდვა არ შეუძლია, არ უნდა იყიდოს. უნდა იყიდოს იმან, ვინც არის მყიდველი და ვინც მერე მოულის იმას. თქვენ რამდენი ლარით დაეხმარებით ოპოზიციას ამ ხის გამოსყიდვას? არაფერ, არც ერთი კაპიკით. რატო? არც ერთი კაპიკი. მე ჩემი სამახსოვრო შეხედულება და იმიტომ ხის გამოსყიდვა. ხის შეძენაში. დიახ. არც ერთი ლარი. ა კატეგორიულად უარს ევარ მაქს. ამ ხის გამოსყიდვა. არც ერთი კაპიკით. რატო? იმიტომ რომ ვინც ამ ხეს ყიდის ხო, ის არის უბრალო მოსახლე. გურიაშია, თოქობულეჩია. ის ასყალ ხალხს აძლევენ 3000, 4000, 20000 ლარს ხეზე. მაგას ურჩევნია რომ გააკეთოს აზარკონია მაგ გლეხს 20000 ლარი, ხო ასეა? ხო და მაგი იმას მიყიდის თუ ივანიშვილს თუ ქავთარაძეს სულ ერთია მაგის, ხო ასეა? ოპოზიცია რაზე ეჩხირება, აზე არავა. სამაგიეროდ შეგროვდა ცირეოდენი თანხა, რომელიც ხის შეძენას ვერა, მაგრამ კაი გვარიანკეებს გასწუდა. შესაბამისად პოლიტიკოსებმაც რესტორნისკენ გასწიეს. დროებით გაერთიანებულ ოპოზიციონერებს სიმთვრალეში მაინც გაახსენდათ ვიწრო პარტიული ინტერესები. ერთმანეთს აუშარდნენ, რის გამოც მათი მეგობრული ვახშამი ჩხუბით და დაპირისპირებით დასრულდა. ერთმანეთში ჩხუბობდნენ ბეორნი რა, სულ ყველანი ჩხუბობდნენ ერთმანეთში და დაცვა იყო დაცემული. და სულ ყველა მაგას უთხარმა. რა მოხდა შიგნით, რაზე იყო, როგორ იყო, ეგ უკვე ვეღარ გავიგე, არ ვიცი. სროლა რაც მე გავიგონი არა ყოფილა. როგორ ცნობილია, ინციდენტი გუშინ გვიანღამით 12-დან პირველ საათამდე მოხდა. ამ ინციდენტის დროს დაშავდა ორი დეპუტატი დავით საყარელიძე და გიორგი ვაშაძე. ჩავწერეთ ინციდენტის ერთ-ერთი უშუალო მონაწილე, რომელიც ამბობს, რომ ინციდენტი დაიწყო ნიკა მედიას მხრიდან. სამზარეულოში გავიგე ხმაური. და იქიდან რომ გამოვიხედე, რომ გამოვედით, ან აი აქ იჩნენ ნაციონალური გრაუსტერები, აქ იჩნენ ის სკუნები, მეორე. უკვე ჩხუბობდნენ რომ გამოხვედი? ანუ ამ დროს იყო შეხლა, შემოხლა და ანუ ძანასვამი. სად რა ადგილას? აი ზუსტად აი ამ ადგილას. გიორგი ვაშაძე ერთადერთია, ვინც მედიასთან კომენტარს აკეთებს. ის რესტორანში მომხდარს ასე იხსენებს. თემა იყო რომ ჩვენ ზემოთ ვიჯექით მე და დათო და უნდა უბრალოდ რაღაცნაირად გამიშველებ, იმიტომ რაღაც ისე მომხდარ რომ არც დაცვა იყო, არავინ არ იყო და ჩხუბი იყო და ამ ორ ადამიანს მოკიდე ხელი და გამყავდა რა. ძირითადად გინება იყო ესეთი რომ აი ნაციონალები რაღაცა აი თემაზე რა და მე ვიყავი ჩემი მეგობრებთან და ცალკე მაგიდაზე და რო გამოვდიოდი დავინახე კიდე მელია. ანუ მელია ხო? ხო. ანუ ჩვენ ადრე წამოვედი და ძალიან ნანობ რომ აი არ დავესწარი ამ ყველაფერს. დღევანდელი ფეიკი დასრულებულია მომავალ ფეიკამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.